გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. იმედია ხმა ისმის და ყველაფერი რიგზე არის. ეს პირველი ცდა არის ჩვენი ესეთი პირდაპირ ჩართვით სემინარის ჩატარების. და ფიქრობ ერთი წუთიც დავუძლო, შეიძლება შემოგვიერთდეს ხალხი. Facebook-ის ჯგუფშიც გავაზიარებ, რომ დავიწყეთ და უკვე შევუდგეთ თვითონ პრეზენტაციას, გაგაცნობთ დღეს ხანის აკადემიას. ესე იგი, ნახოთ ეს ვიდეოს ბმული. კარგი. დღეს რაზეც ვისაუბრებთ არის შესავალი, ასე თქვათ, ხანის აკადემიის რამდენიმე საორგანიზაციო დეტალი კომუნიკაციისთვის გთხოვთ, რომ ეს თვითონ YouTube-ზე გამოიყენოთ ჩატის ფუნქცია. აქაც მარჯვენა მხარესაც არის კითხვები, რაც გექნებათ, პირდაპირ აქვე YouTube-ზე მოგწერეთ და ასე გიპასუხებთ კითხვებზე. და მასალები რაც შეეხება სემინარის მასალებს, ბმულიც მოგწერეთ ჩატში. თუისაც გაქვთ ამობეჭდილი ის სამუშაორეული გამოგადგება, თუ არ გაქვთ ამობეჭდილი, არ არის პრობლემა, ისეც შეგიძლიათ ზეპირად გააკეთოთ რამდენიმე აქტივობა გვექნება, რომ უკეთ გაეცნოთ ხანის აკადემია. პირველ რიგში სანამ თვითონ ხანის აკადემიის მოყოლაზე გადავალ, მინდა რომ ეს რაც ხედავთ ახლა ეკრანზე, ხო? საიტზე შესვლა და რეგისტრაცია, მაგით რომ დაიწყოთ. როგორც წესი ამ ეტაპს ტრენინგებზე დიდი დრო მიაქვს, ამიტომ სანამ ეს ზოგად თემებზე გვექნება საუბარი, კარგი იქნება რომ მიყვეთ ამ ინსტრუქციას. ახლა გადართავ სხვა სლაიდზე, მასალებიდან შეგიძლიათ ეს სლაიდები ცალკე გახსნათ და იქიდან ნახოთ. ეგ რომ გააკეთოთ, ერთი აქ ხმას გამოვთავ. არის შემშლელი. ხო, ამისაც გაქვთ უკვე ანგარიში, ხანის აკადემიაზე რომ შეხვდეთ ანგარიშზე და აქტივობები რაც გვექნება, იმაზე მაგ დროს გამოგვადგება. კაი. ეს არის თვითონ ხო ისე ბმული ამ მასალების, ხო ეს მასალებიც მე ამ სემინარის მერე ხელმისაწვდომი იქნება და როცა მოგინდებათ შეგიძლიათ მიუბრუნდეთ და ნახოთ. ხო, კითხვები რაც გექნებათ, გთხოვთ რომ მომწეროთ და რაღაც შენიშვნები გექნებათ, რაც თუ ხმა არის მის ტექნიკური პრობლემა თუ იქნება, ეგეც გამაგებინეთ და ვეცდები რომ მოვაკვირდეთ. დღევანდელი გეგმა და მიზანი რა არის, რომ რახანეს ონლაინ ვაკეთებთ, ასე ვთქვათ, სიღრმეებში ვერ შევალდიდათ, ეს ინტერაქცია ნაკლებად გვაქვს ახლა, მაგრამ მე ვეცდები, რომ ზოგადი წარმოდგენა რომ შეგექმნათ ხანის აკადემიაზე, ვინც არ იცნობთ, გაგაცნოთ რა არის, მიზანი ეს არის და ამისთვის ეს სამი ნაბიჯი გვექნება, სამი ეტაპი. პირველი იქნება ზოგადი მიმოხილვა, რა არის ხანის აკადემია და რატო ღირს და რა სიტუაციებში ღირს მისი გამოყენება. შემდეგი ნაბიჯი არის, რომ რაღაც ვთქვათ, რეგისტრაცია როგორ ხდება საიტზე, კლასის დამატება, მოსწავლეების დამატება და ესეთი პატარ-პატარა ფუნქციები რაც არის, ასე ვთქვათ, საფუძვლები, პირველი ნაბიჯები რაც არის, მაგას გავივლით და ბოლოს გვექნება საუბარი დახელოვნების სისტემაზე. ეს არის ასე ვთქვათ შეფასების სისტემა, რომელთაც ხანის აკადემიის საიტზე ხდება მოსწავლეების პროგრესის შეფასება. მაგაზე ვისაუბრებთ, როგორ ხდება, როგორ აკეთებს ამას საიტი. ეს ბოლო ორი ნაწილი რაც არის, დავალებები და დანერგვა გადახაზულია, მაგრამ მაინც დავტოვე, იმიტომ რომ ახლა რასაც გაჩვენებთ, არის
ჩვენი ტრენინგის ნაწილი, რომელსაც ვატარებთ და ასე ვთქვათ, მივდივართ სკოლებში, სადაც დაინტერესებულები არიან ხანის აკადემიით და ეს სრული ტრენინგი მოიცავს ასევე დავალებების განხილვას, როგორ გავაგზავნოთ დავალებები ხანის აკადემიაზე და ასევე დანერგვას, უშუალოდ სასწავლო პროცესში როგორ დამნერგვოთ. ეს პოდ მაინც მინდა მეჩვენებინა, რომ ეს ეტაპებიც არის და ვინც დაინტერესებული იქნებით ტრენინგით, მე შეგვიძლია ამაზეც მომწერთ, ვექნება ეს ინფორმაცია და თუ გეყოლება ტრენერი თქვენს რეგიონში, ყველგან ნავართ საქართველოში სამწუხაროდ, მაგრამ სადაც ვართ, იქ შეგვიძლია რომ ტრენინგები ჩავატაროთ. კარგით, შესავალი ნაწილი, მიმოხილვაზე რომ გადავიდეთ. პირველი რაც მინდა აღნიშნო ეს არის, რომ ხანის აკადემია არის უფასო რესურსი. ეს თავიდანვე იყო უფასო და ეხლაც არის და მუდმივად იქნება უფასო რესურსი, რომელიც გამოყენება ნებისმიერ ადამიანს შეუძლია შეუწყვილებლად. და ეს არის გაფორმებული, ასე ვთქვათ, ლიცენზიის დონეზეც. ანუ ჩვენ ახლა რომ მოგვინდეს ან სხვა ნებისმიერს თვითონ ამერიკულ ხანის აკადემიასაც ხო, რომელსაც თარგმნით ქართულ ენაზე რომ მოუნდეთ ამის გაყიდვა, ეს იქნება კანონის დარღვევა. ამიტომ ეს დეტალი არის, მაგრამ არის ხოლმე მასწავლებლებში ეს კითხვა, ეს თუ იქნება უფასო და ამის მე ხო იქნება რაღაც ფასი ამას, არა, ეს მუდმივად არის და იქნება უფასო და მიზანი არის, რომ მართლაც ყველას კონდეს დომა ამ რესურსებზე, სასწავლო რესურსებზე. რაც გვაქვს მასალები დღესდღეობით, მაგას კიდე განახებთ, ეს ცალკე საიტზეც, ძირითადად არის ეს მათემატიკა, ფიზიკა, ბიოლოგია და პროგრამირება. წელს გვეგმავთ, რომ გავაგრძელოთ ქიმიის აკეთება, წინა წელს გვინდოდა, მაგრამ მასნაირად ვერ მოესწრო ამის აკეთება. მაგრამ ვფიქრობთ წელს, რომ ქიმიაც გავაკეთოთ თარგმნით ქართულ ენაზე და გავაგრძელოთ მათემატიკის თარგმნით. და ასევე რაც მნიშვნელოვანია, რომ პროგრამაც ცდილობს, რომ ეს მასალები, რაც არის საიტზე, უბრალოდ, ასე ვთქვათ, ბიბლიოთეკასავით კი არ იყოს და თვითონ პროგრამაც ურჩევს მე მოსწავლეს რა გამოიყენოს, როდის და მაგასაც ვნახავთ უკვე, როდესაც დახელოვნების სისტემის განხილვაზე გადავალთ და იქაც მნიშვნელოვანი მომენტი არის ეს მასწავლებლის როლი ამ ყველაფერში, იმიტომ რომ საიტზე არის სპეციალური ფუნქციები უშუალოდ მასწავლებლისთვის, რომელსაც ანუ ითვალისწინებს საიტი, რომ ეს რესურსი რომ მაქსიმალურად ეფექტურად გამოიყენოთ, საჭირო არის მასწავლებლის ჩართულობა. აქ ხედავთ ეს დღეისთვის რაც გვაქვს მასალები, როგორც ხედავთ უმეტესობა არის მათემატიკის მასალები, ეს დალაგებულია ამ სვეტში შინაარსის მიხედვით და აქ არის იგივე მასალები დალაგებული უკვე საგნების მიხედვით. უბრალოდ კლასების მიხედვით. აქ ერთი დეტალია, რომელიც უნდა დავაზუსტო, ჯერჯერობით საიტზე რაც არის, ეხლა რომ გადავიდეთ თვითონ საიტზე, იგივე საგნები რომ ვნახოთ, ამ ეტაპზე ეს მესამე-მეოთხე კლასი რაც წერია, არის ამერიკის SEGS ეროვნული სასწავლო გეგმის მიხედვით. თუმცა ამაზე მიდის მუშაობა, რომ სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებს, ჩვენც მათ შორის შეგვეძლოს, რომ მასალები დავალაგოთ ჩვენი SEGS მიხედვით. სამწუხაროდ დღეს ეს არ არის, მაგრამ მაგაზე მუშაობა მიდის და დღესაც გაჩვენებთ მაგ მართლებით რა წინსვლა გვაქვს. ესაც შეეხება ამას, საგნების საკითხს. ხო, აი ეს არის შემდეგ სლაიდზე ზუსტად მაგ თემაზე. დღეს უკვე რაც გვაქვს საიტზე, ხანის აკადემიის საიტზე SEGS-თან დაკავშირებული, ეს არის რომ რიგ მასალებზე წერია ჩვენი ეროვნული სასწავლო გეგმის სტანდარტები. კერძოდ ეს არის მათემატიკის საფუძვლების საგანი. ეს შეგვიძლია თვითონ საიტზეც ვნახოთ, როგორ გამოიყურება ეს პრაქტიკაში. ახლა ერთ-ერთ კლასში რომ შევიდეთ. ახლა აქაც გვაქვს ჩართული პირდაპირ მათემატიკის საფუძვლები და როგორც ხედავთ, გაკვეთილებზე წერია ეს კოდები. რაც ალბათ ვინც SEGS-ს იყენებთ, გეცნობათ
ეს ბრომაული რიცხვი წერია და მერე ერთიან, ანუ პირველი კლასის პირველი სტანდარტი. და შემდეგ რომ ჩამოვშალოთ ეს გაკვეთილი, შიგნით ხედავთ სხვადასხვა სასწავლო მასალას, ვიდეოს, სავარჯიშოს, კიდევ ერთი ვიდეო და აქ უკვე გასწვრივ წერია სტანდარტის ინდიკატორი. როგორც ხათ, ანუ პირველი კლასის პირველი სტანდარტის პირველი ინდიკატორი შეესაბამება ამ მასალას. დღეისთვის რაც გვაკეთებული ეს არის, რომ მათემატიკის საფუძვლების საგანში, ასე ვთქვათ, ამ საგანში ყველა მასალას და გაკვეთილს უწერია სტანდარტი და ინდიკატორი. იერარქია ესე არის, რომ გაკვეთილებს ჩავთვალეთ, რომ მოდით დავუწეროთ სტანდარტები და მერე გაკვეთილის შიგნით წერია შესაბამის მასალას უწერია თავისი ინდიკატორი. ეს რაც დღეისთვის გვაქვს, ანუ ჩვენი ესეგრეს და ხანის აკადემიის ინტეგრაცია და ეს მე დაგვეხმარება, რომ როცა გვექნება ამის ტექნიკური საშუალება, თვითონ აი აქ რაც არის ჩამონათვალი საგნების, ანუ მერვე კლასი იყოს რეალურად ქართული ესეგრეს შესაბამისი მერვე კლასი. და აქაც აი მნიშვნელოვანია თქვენგან უკავშირი მასწავლებლებისგან თქვათ ეს რომ გამოიყენოთ ეს სტანდარტები, ნახოთ რამდენად გამოსადეგია, როდესაც წერია სტანდარტები და ამ ხრივაც უკავშირი რომ მივიღოთ თქვენგან საინტერესო იქნება. ხო, ერთი რაც შეგიძლიათ თვითონ ძებნაშიც ჩაწეროთ. აი აქაც როგორც სლაიდზე ნაჩვენებია, კოდი რო ჩაწეროთ ინდიკატორის თუ არის რომელიმე მასალაზე მიწერილი, მოეძებნება და ძებნაში მოგცემთ ამ სტანდარტის შესაბამის მასალას. შემდეგი საკითხი რაც არის, ეს რამდენად ეფექტური არის ხანის აკადემია, ხო? თავიდან უნდა აღნიშნო, რომ საქართველოში ჯერჯერობით არ გვაქვს ჩატარებული კვლევა, ერთი რაც გეგმება ეს არის პრაქტიკის კვლევის ჩატარება, რაც ახლა მიმდინარეობს, რამდენიმე მასწავლებელი აკეთებს პრაქტიკის კვლევას ხანის აკადემიაზე, თუმცა ეგეც ასე ვთქვათ, ასე რომ ვთქვათ, არ არის აკადემიური კვლევა. ეს საქართველოს რეალობაში, რაც პოტენციალურად აღმენიშნა, თუმცა არის სხვა ქვეყნებში ჩატარებული კვლევები. ერთ-ერთ ახლა შედეგს ხედავთ ეკრანზე, ეს არის ამერიკაში ჩატარებული და ახლა ეს გრაფიკი რაც გვეუბნება, რომ ეს მაპის ტესტი არის ესეთი დიაგნოსტიკური ტესტი მათემატიკაში, რომელიც აძლევს საშუალებას ამ მასწავლებელს და სკოლის ადმინისტრაციას გარკვეული ვარაუდი გააკეთონ, რა შედეგზე გავა მოსწავლე სასწავლებლის ბოლოს. ამას ატარებენ გონი სასწავლებლის დასაწყისში და მე რაღაც პროგნოზის აკეთება შეუძლიათ ამით. და ამ კვლევის შედეგად რა გამოვლინდა, რომ ის მოსწავლეები, ვინც ხანის აკადემიას იყენებდნენ სასწავლებლის განმავლობაში და მისიებში ჰქონდათ, ასე ვთქვათ, მისია იგივე საგანი არის, საგანში ჰქონდათ დახელოვნებული უნარების 60% და მეტი. იმათი პროგრესი, ხო, შედეგი წლის ბოლოს იყო 1.8-ჯერ უფრო მეტი, ვიდრე მოსალოდნელი იყო. ანუ მათ უფრო მეტი შედეგი, ასე ვთქვათ, დადეს, ვიდრე მოსალოდნელი იყო მაპის სტანდარტიზებული ტესტით. რაც ფიქრობ საკმაოდ შთამბეჭდავი შედეგი არის, თუმცა კი აქ პირდაპირ ესე განზოგადება საქართველოს რეალობაზე არ შეიძლება. მიუხედავად ამისა, ეს საინტერესო შედეგი არის და სხვა კვლევებიც არის ხანის აკადემიის ეფექტურობაზე, რომელიც ასევე მიუთითებს, რომ დადებითი გავლენა აქვს მოსწავლეების პროგრესზე. თუ სწორად მახსოვს, განსაკუთრებით ეს აისახება იმ მოსწავლეების შედეგებზე, ვინც ჩამორჩებიან კლასის, ასე ვთქვათ, თემას, კურიკულუმით მიმდინარე თემას. იმიტომ რომ აქ როგორ არის, რომ მოსწავლეს შეუძლია თავისუფლად წინა კლასის მასალები ნახოს და ის ჩავარდნები, რაც აქვს ცოდნაში, შეივსოს დამოუკიდებლად. მით უმეტეს თუ მასწავლებელიც დაეხმარება და წავიწყება ამ პროცესში, ამას უფრო სწრაფად და ეფექტურად მოახერხებს. ეს იყო რაც შეეხებოდა შესავალს და შემდეგი არის, რომ უკვე გადავალთ ასეთ პრაქტიკულ აქტივობებზე. სანამ პრაქტიკულ აქტივობებზე გადავალთ და გითხოთ თუ გაქვთ რაღაც კითხვები ამ შესავალთან დაკავშირებით, ჩატში, აი აქ YouTube-ის ჩატში რომ მოგწეროთ და თუ იქნება კითხვები გამიხილოთ თუ არა და
გავაგრძელოთ შემდეგ საკითხზე გადავიდეთ. ბატონო, ყველაფერი გასაგებია, კარგით. ხო, მაშინ თუ კითხვები იქნება, პროცესშიც არ მოგევიდოთ, ხოვთ რომ მოვიწეროთ და დავასვათ. ესე იგი, დავიწყოთ საფუძვლებით, რა გვინდა რომ გავაკეთოთ. ამ ნაწილის ესე თქვი ეტაპის ბოლოს გექნებათ უკვე კლასი ხანის აკადემიისას არ გაქვთ. გაიგებთ როგორ დავამატოთ მოსწავლეები კლასში და ასევე გაიგებთ როგორ მუშაობს სხვა ისეთი პატარ-პატარა ფუნქციები საიტზე, რაც მასწავლებელს ეხება. პირველი რაც მინდა რომ გააკეთოთ, ეს არის რომ თქვენი მასწავლებლის ანგარიში გამართოთ იმ მხრივ, რომ საიტი ხვდებოდეს, რომ ეს არის მასწავლებლის ანგარიში. ამისთვის რა უნდა გააკეთოთ? როცა ხართ შესული საიტზე, აჭერთ თქვენ სახელს, მე შედიხართ პარამეტრებში და იქიდან იპოვეთ როლების სექციას, უთითებთ რომ აქ მონიშნავთ ამ უჯრას, რომ ხართ მასწავლებელი და ასევე აქ ჩამოიშლება ველი, სადაც უთითებთ რომ იყოს გვერდი, პირველი გვერდი იყოს მასწავლებლის პანელი, მასწავლებლის მართვის პანელი. რაც ნიშნავს, რომ ეს ლოგოზე როცა აჭერთ, ხო, საიტზე გადადის არა სასწავლო სივრცეში, არამედ გადადის მასწავლებლის გვერდზე და ბოლოს დააჭერთ ცვლილების შენახვას. მოდით მეც ახლა გაჩვენებთ ამას თვითონ საიტზე როგორ კეთდება. ესე იგი ვაჭერთ სახელს, აქ შევიდეთ პარამეტრებში. და ახლა შემჭირდება როლების სექცია. ახლა რომ ჩამოვშალოთ, ხო აგერ არ მაქვს აქ მონიშნული რომ მასწავლებელი თქვა. არ ვარ შემთხვევაში, მაგრამ პირობითად მონიშნოთ მასწავლებელი და მთავარი გვერდი იყოს მასწავლებლის მართვის პანელი. და შევინახოთ ცვლილება. ახლა უკვე თქვა გადავალ დავაჭერ ლოგოს, ან როცა შევალ საიტზე, ავტომატურად უკვე გადააქვს მასწავლებლის მართვის პანელზე, რაც გიზოგავთ დროს იმხრივ, რომ all-JS არ მოგიწიოთ შესვლა აქ მასწავლებლის მართვის პანელზე. ერთი ეს არის, სხვა ისეთი განსაკუთრებული დატვირთვა ამას არ აქვს, მაგრამ ეტაპობრივად რაც ფუნქციები კიდე ემატება საიტს და როდესაც ჩართული გაქვთ ეს მასწავლებლის მართვის პანელი, უკვე ავტომატურად ის ფუნქციებიც ექნება მასწავლებლის, იქნება თქვენს ანგარიშზე აისახება. კარგით, შემდეგზე გადავიდეთ ალბათ, ხო? აქ ფიქრობ თქვენ თვითონ ამათ ვინც უყურებთ, რომ პროცესშიც გააკეთოთ ეს თქვენს ანგარიშზე და თუ რაღაც კითხვები იქნება, რაღაც არ გამოვა რომ მომწეროთ, ხო? ახლა შეეხება კლასის შექმნას. აქაც ეს მარტივად ხდება, აქ თითქოს 3 ნაბიჯი არის და ახლა ნახავთ ეს კლასის შექმნა როგორ პრაქტიკასაც გავაკეთებთ და გაგიზიარებთ ჩემი კლასის კოდს, რომ გაწევრიანდეთ, რომ დავინახოთ მე ერთ-ერთი აქტივობა არის, რომ ვნახოთ მე მოსწავლეების აქტივობა როგორ აისახება მასწავლებლის გვერდზე. და ამისთვის ახლა ბარემეს თქვა ეს ჩართვა გვაქვს და თქვენასაც იაქტიურებთ ახლა საიტზე იმუშავებთ, იმაზე ვნახოთ აი ეს როგორ აისახება მასწავლებლის ხალხს. პირველი ნაბიჯი არის რომ კლასს სახელი დავარქვათ, მე ვირჩევთ რა საგნებზე არის ეს კლასი და მე ვამატებთ მოსწავლეებს. ერთი მინუტი დავაზუსტოთ ტექნიკური ზოგადი მომენტი არის რომ აქ კლასი კი ქვია საიტზე ამას, მაგრამ შეგიძლიათ შეხედოთ როგორც ჯგუფს. ამიტომ რომ თქვენ შეგიძლიათ გქონდეთ თქვათ რამდენიმე, ასე ვთქვათ, ეგეთი კლასი, მაგრამ რეალურად იყვნენ ერთი კლასის მოსწავლეები. და თქვათ გააერთიანოთ რაღაც მათემატიკის კლუბის კლასი, ესე დაარქვათ, ხო? ან ყავდეთ ერთი კლასი ხანის აკადემიაზე, მაგრამ იყვნენ მოსწავლეები ფიზიკურად სხვადასხვა კლასებიდან. პატარა დეტალი რომ ეს პირობითად ქვია აქ კლასი, უბრალოდ ჯგუფი შეიძლება დავარქვათ, ხო? ხა როგორ გავაკეთოთ აქედან? ვართ მასწავლებლის მართვის პანელზე და აქ არის ღილაკი ახალი კლასის დამატება.
პირველი რასაც ვაკეთებთ, ეს არის რომ სახელი მივუთითოთ. ახანეს გვაქვს ონლაინ სემინარი. დავარქვათ ამას ესე. შემდეგი და ახანეს მათემატიკის საფუძვლები გვაქვს იმაზე ესეგეს სტანდარტები მინიჭებული, მოვიდით ამ შემთხვევაშიც მათემატიკის საფუძვლები გქონდეს არჩეული, ან ამ კლასის საგანი, სასწავლო თემა არის მათემატიკის საფუძვლები. გარდა ერთი საგნისა შეგიძლიათ რამდენიმე აერჩიოთ, ასევე შეიძლება იყოს არა მარტო მათემატიკაში, მაგრამ თქვა ბიოლოგიაშიც და ეს მერე ნახავთ რაში აისახება აქ რო ვირჩევთ საგნებს. ვაჭერთ შემდეგს და ახლა აქ არის რამდენიმე გზა, როგორ შეგვიძლია მოსწავლეების დამატება. Google Classrooms თუ იყენებთ ამ ფუნქციას გამოიყენებთ, აი პირველი რაც არის Google-ის კლასი. მეორე ფუნქცია ეს არის რომ დაამატოთ ფუმულით. ჩვენ ახლა ამ ფუნქციასაც გამოვიყენებთ, მაგრამ მინდა ცოტა შედარებით რთული გზა გაჩვენოთ, რაც არის რთული რა, რუტინული გზა, როდესაც თვითონ მასწავლებელი უქმნის ანგარიშს მოსწავლეებს. ეს დაგჭირდება იმ შემთხვევაში, როდესაც თქვა პატარა მოსწავლეები ყავთ, ბავშვები და თვითონ მეილი არ აქვთ, იმიტომ რომ პატარები არიან და ჯერ ადრე არის მათთვის მეილი რო გქონდეთ, თუმცა გინდათ რომ გამოიყენონ ხანის აკადემია, ამისთვის შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს მესამე ფუნქცია. ახლა აქ როგორ ხდება? ვოთ ჩამოვწერთ ჩვენი მოსწავლეების სახელებს და გვარებს. პირობითად დავწეროთ. რამდენიმეს ჩამოვწერ, ეს რო დაწერთ, მე enter-ს აჭერთ და გადავდეთ შემდეგ ველზე. თქვა სამი მოსწავლე დავამატოთ ესე. და ახლა რას აკეთებს თვითონ პროგრამა, რომ ჩვენ სახელს და გვარს წერთ, აქ ავტომატურად ქმნის მოხმარებლის სახელს. და მოხმარებლის სახელით მე მოსწავლეს შეუძლია რომ შევიდეს თავის ანგარიშს. და ესე ჩავყვებით სიას და ამატებთ თქვენს მოსწავლეებს თითო-თითოც და ესე შეიქმნება ანგარიშები. ხო, ერთ დეტალია რომ უნდა დაწეროთ ლათინურად, ქართული ასოებით სამწუხაროდ აქ ვერ დავწერთ, იმიტომ რომ მე მოხმარებლის სახელიც ლათინური ასოებით უნდა ლათინურ ასოებს წერს ამ მოხმარებლის სახელს. შემდეგს რო ვაჭერთ, აქ ასვეკითხება რომ გინდათ თუ არა პაროლის შეცვლა. ხა პაროლი თვითონ ავტომატურად რაღაც უაზრო ერთობლიობა ასოების შემთხვევით რაღაცები ჩამოყარა. თუ გინდათ რომ შეცვალოთ, ამის საშუალება მარტო ახლა ექნებათ მასწავლებელს და თქვათ აქ გვინდა რომ შევცვალოთ ეს პაროლი, რომ მარტივი რო იყოს მოსწავლისთვის. თქვათ იყოს ეს, ხო? თუ მოგინდებათ დაანჩემსად შეცვლით და ბოლოს უკვე ვაჭერთ რომ შექმნათ ანგარიშები. ანგარიშები შეიქმნა, ახაც ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი არის რომ პაროლებს მეტი ვეღარ დაინახავთ, ხო? ანუ ეს ერთხელ გქონდათ მაგის საშუალება, როდესაც ქმნიდით. ამიტომ აქ თავაზობთ რომ გადმოწიოთ ეს პაროლები და მოხმარებლის სახელები Excel-ის ფაილის სახით და ეხლა ამას ჩვენ შევინახავთ. და ეს ფაილი გექნებათ ესე შეინახავთ ამ ჯობია რომ შეინახოთ ეს ფაილი ან თქვა თუ რაღაც დააბრუნოთ რომ ცვლილება შეიტანოთ რაღაც ერთი ასლი გააკეთოთ სარეზერვო და ის ფაილი შეინახოთ და ამით დასრულდა ჩვენ ახლა შეგვიძლია გადავიდეთ ჩვენს კლასში აი ეს ახლა ჩვენი კლასი სიაზე რომ გადავიდეთ ხედავთ მოსწავლეებს ვინც არიან ჩვენს კლასში ხო კარგით ახლა მოგწერთ ამ კლასის კოდს და თქვენს რო გაწევრიანდეთ ამ კლასში და შემდეგ აქტივობებში ვნახოთ ეს პროგრესი რაც გექნებათ
მაგას ეს დაგჭირდება, ხო? კარგით, ესე იგი, ახლა ჭირდება აქ ჩატში გადავალ და ვიანდით კლასში. ახლა ეს კოდი როგორ გამოიყენოთ? შემდეგ მუზე რო გადავიდეთ, სხვა კოდი წერია ამას, ნუ მიაქცევთ ყურადღებას. ეს კოდი რო გამოიყენოთ, უნდა გადავხურეთ აი ამ მუზე k.xhanakademy.org დახელი ხაზი join. მოდით ბარემ ამასაც გამოგიგზავნით ამ მუზს. ამისთვის უნდა გამოვიდე, წუთით. Kedán, amaz ezt elkopírებ. და ესეც ჩავაგდოთ აქ. და რაც დაინახავთ ამ მუზე რო გადახვალთ, ხო? აქაც რო ეს იგი გავაკეთოთ. აქ ავტომატურად გადადის თქვენი როგორც მოსწავლის გვერდზე და ცნელების ჩანარზე. და აქ უკვე რა გჭირდებათ რომ გააკეთოთ, აქედან აი ეს შევერთით კლას, ამ ველში დაწერთ ამ კლასის კოდს, რაც მოგწერთ. მოდით მეც ახლა დააკოპირებ და ჩემ თავს დავამატებ კლასში. ზოგადად, როდესაც პირველად იყენებთ ამ საიტს, კარგია რომ სწავლოთ ეს ფუნქცია, ანუ თქვენ თვითონ რომ კლასს რო შექმნით, თქვენ თავი დაამატოთ და რასაც გავგზავნით მე მოსწავლეებს, თქვენც მოგივათ რომ წარმოდგენა შეიქმნათ აი ეს რას ხედავს მოსწავლე, როდესაც დავალება მისდის ან რაღაც მასწავლებელი დავალებას შეცვლის და თქვენც ესე უფრო კარგად გაიცნობთ ფუნქციებს, როდესაც პრაქტიკაში დაიწყებთ გამოყენებას. კარგით, შემოვერთით კლასს და მე ვნახოთ თუ არის უკვე მე შეერთებული. ოჰო, ძალიან კარგი. უკვე ყავს ორი ახალი მოსწავლე, ქალბატონი ეთერი და ქალბატონი ნინო. კი ბატონო, გავაგზავნოთ ნახოთ შემდეგი რა არის. ახლა მოსწავლეები დავამატეთ, მაგრამ შეიძლება იყოს რაღაც დეტალები, რომელიც გვინდა შევცვალოთ, ხო? ან რაღაც შეგვეშალა, შეიძლება არ შეგვეშალა, მაგრამ გვინდა რომ მოსწავლეები იყვნენ სხვა კლასში და თავიდან ხო არ დავამატებთ, უკვე ანგარიში შევქმნით ერთხელ. ან თქვათ რაღაც ეტაპზე ხო მოსწავლე შეწყვეტს, ასე თქვათ, სწავლას და ეს დიდი სიარო არ ქონდეთ ყველა მოსწავლის თქვენს ანგარიშზე და მარტო იმათ ხედავთ ვინცთანაც მუშაობთ იმ მომენტში აი ნახავთ მაგას რა ფუნქციები არის როგორ მართოთ მოსწავლეების სია მარტივად რო თქვათ. კარგი, აი თქვათ მინდა რომ გიორგი ჯიბლაძე გადავიყვანო კიდე სხვა კლასში. ამისთვის ასე ვაკეთებ რომ დავაჭერთ აქ მონიშნავთ გიორგის და გააქტიურდება ეს ქმედების ღილაკი. და შემდეგ არის ეს კლასში დამატება. შემდეგ მიჩვენებს ყველა იმ კლასს, რაც მაქვს შექმნილი. და თქვა შემიძლია რომ გიორგი დავამატო კიდე ამ კლასში. დაიმატა, ეხლა გიორგი არის როგორც ამ ჩვენ ონლაინ სემინარის კლასში, ისე არის იმ სხვა კლასებშიც. თქვათ მარიამის შემთხვევაში მინდა რომ ამ კლასში აღარ იყოს, თქვათ წავშალო ამ კლასიდან, ამისთვის არის ეს ფუნქცია წაშლა კლასიდან. ასე დავაჭერთ და უნდა რომ დარწმუნდეს პროგრამა რომ მართლა გვინდათ რომ წავშალოთ კლასიდან, შემთხვევით რო არ დავაჭიროთ. და მარიამი ახლა აღარ არის ჩვენ კლასში. და მესამე ფუნქციას ბარო ნახოთ, თქვათ ნინას შემთხვევაში, გვინდა რომ საერთოდ აღარ იყოს დაკავშირებული ეს ანგარიში ჩვენს ანგარიშთან. ამისთვის არის ეს ბოლო ფუნქცია, მცნელობის შეწყვეტა. ახლა ეს რას ნიშნავს? გაჩვენებთ და ახლა გაჩვენებთ თავარ სიაში ეს რაც გულისხმობს. ასე დავაჭიროთ მცნელობის შეწყვეტა. ქალბატონო ანა,
თქვენ ახლა მოიწერეთ, მე ვერ ვემატები და შეგიძლიათ გაიმეოროთ. რის გამეორებას გულისხმობთ, თუ შეიძლება დააზუსტოთ. სანამ მოიწერება, მანამდე მოდით ვნახოთ. ანუ ჩვენ როგორც ვნახეთ, ხო, მარიამი წავშალეთ კლასიდან და ნინა წავშალეთ ზოგადად მცდელობის შეწყვეტა მოხდა. ჩვენ რო გადავიდეთ მთავარ გვერდზე, აი ეს პირველ გვერდზე რომ ვიყოთ და არა რომელიმე კონკრეტული მოსწავლის გვერდზე, გვაქვს ესეთი ჩანართი არის მოსწავლე, სადაც ხედავთ ჩვენს ყველა მოსწავლეს. მიუხედავად იმისა, რომელ კლასში არის. აი მაგალითად ჩვენ წეგან რომ მარიამი დავამატეთ, ხო? აქეთ არის მისი ანგარიში და რას ხედავთ? ანუ ისევ გვაქვს კავშირი მის ანგარიშთან, მაგრამ აი ეს მესამე სვეტი არის კლასის სვეტი და არც ერთ კლასში არ არის. მაგრამ ჩვენ რომ ნახოთ ნინან ცუბიდის ანგარიში, აგერ ნაესერ რო ვართ, ხო? ნინა საერთოდ აღარ არის ჩვენს მთავარ სიაში. ანუ მცდელობის შეწყვეტა ნიშნავს, რომ ეს მოსწავლე ამ მოსწავლის ანგარიშთან უკვე აღარ გვაქვს კავშირი. ეს რაც იყო, ეს სხვაობა ამ ორ რაღაცას შორის. მოდით ახლა კითხვებს შევხედავ აქ რაც მოიწერეთ. კლასში რო გაწევრიანდეთ, ისევ აი ჩატში რო შეხედოთ, აი ეს კოდი ხო არის? ზევით სად არის? აი ეს ხო. ჩატში რო დააკოპიროთ ეს კოდი და კიდე ერთი გზა ვნახოთ, როგორ შეგიძლიათ რომ გაწევრიანდეთ კლასში. ამისთვის აქ დააჭირეთ შემდეგ თქვენ სახელს, შემდეგ გადადით პროფილზე. და პროფილზე რო იქნებით, აი ბოლოში, აი ქვემოთ არის პატარა მეორე მენიუ, ასე ვთქვათ და ბოლოში არის მწვრთნელები. აქ რო გადახვალთ, აი ამ ველში შევერთით კლასს, დაწერთ ამ კოდს და აჭერთ ამას, შევერთით კლასს. ეს არის, ხო. ეს მასე შეგიძლიათ გაწევრიანდეთ კლასში. მედია გამოვა, რო ცდით მე ისე ვთქვათ რომ მომწეროთ, დავაზუსტოთ თუ არ გამოვა. შემდეგი ნაბიჯი რა არის? ესეც უფრო ზოგადი ის არის მხრივ, რომ ანუ როგორ შევცვალოთ სახელი. ანუ მოსწავლეს შეუძლია რომ თავისი ანგარიშიდან აქ დააჭერს თავის ავატართან აქ სახელს დააჭერს, შეუძლია მე მომხმარებლის სახელი შეცვალოს და ასევე მასწავლებელს შეუძლია რომ თავის გვერდზე შეცვალოს თუ როგორ წერია მოსწავლის სახელი. აი თქვა ახლა ჩვენ გადავიდეთ ისევ ჩვენს კლასში გავხსნათ აი თქვათ ანა ბედოშვილი არის წერია და თქვათ გვინდა რომ ქართულად ეწეროს ქართული ასოებით, სახელის შესვლას დავაჭერთ და აქ უკვე შეგვიძლია დავწეროთ ანა ბედოშვილი. და შენახვა. შეიცვალა და ეწერა ქართულად. ეს რასაც ცვლით აქ სახელს, ჩანს მარტო თქვენს გვერდზე, მასწავლებლის გვერდზე. მოსწავლის ანგარიშს არაფერი არ მოხდის, ასე ვთქვათ. ეს ხდება მარტო თქვენს გვერდზე. კარგით, და ბოლოს კლასის პარამეტრები რაც არის, აქ რა შეიძლება გააკეთოთ, რომ შეცვალოთ კლასის სახელი, შეცვალოთ საგნები, რომელსაც გადის ეს კლასი, როგორც გახსოვთ ჩვენ მათემატიკის საფუძვლები შევარჩიეთ, მაგრამ კლასის შექმნის მერეც შეგვიძლია დავუბრუნდეთ და შევცვალოთ ამ კლასის საგნები. აი ეს მესამე საინტერესო ფუნქცია, შეგიძლიათ ყველა ეს მონაცემი, რაც არის მოსწავლეებზე, მე კიდევ ვნახავთ აი ეს პროგრესი რაც არის, ხო? მოსწავლეების პროგრესზე მონაცემები შეგიძლიათ გადმოწეროთ Excel-ის ფაილის სახით და იქ უკვე, ვისაც თქვათ, შეგიძლიათ და გინდა თქვათ კვლევა ან ზოგადად თქვენთვის გინდათ რომ ზუსტად დაინახოთ სად არიან მოსწავლეები და ეს დამუშავოთ მონაცემები, ეს Excel-ის სახით, Excel-ის ფაილის სახით გექნებათ
ყველა მოსწავლის პროგრესი. მეოთხე ეს არის, რომ ვთქვათ, რომ ყოველ ჯერზე არ შემოხვიდეთ საიტზე, შეგიძლიათ ეს მონიშნოთ და ელექტრონულ პოსტაზე მოგივათ, თქვენი ყოველ კვირას მოგივათ შეტყობინება მოსწავლეების პროგრესზე. და ბოლოს არის ეს კლასის წაშლა. შეგიძლიათ კლასის ასევე წაშალოთ. ეს ყველაფერი არის აქ. კლასში რო ხართ შესული, ახლა ვარ ჩვენ ონლაინ სემინარის კლასში. აქ პარამეტრების ჩანართი არის აქ. კი ბატონო, ეს იყო ეს ძირითადი ფუნქციები, ხო, რაც თქვით, ანუ ეს პარამეტრებში უთითებთ, რომ მასწავლებელი ხართ, კლასის შექმნა, მოსწავლეების დამატება, მოსწავლეების სიის მართვა და ბოლოს ეს პარამეტრები თვითონ კლასის მართვის. ეს არის, თქვათ, საფუძვლები, რაც დაგჭირდებათ მასწავლებელს ხანის აკადემიის გამოყენებისთვის და ხო, ეხლა თქვა თუ მოგყვევით და გააკეთეთ, კარგია, თუ არა და ეს ვიდეო რასაც უყურებთ, მე შეგიძლიათ დაუბრუნდეთ და უყუროთ. ხო, ამ თემაზე, თქვა, საფუძვლებზე რაც კითხვები თუ გაქვთ, დავაზუსტოთ და შემდეგ გადავიდეთ უკვე დახელოვნების სისტემაზე, როგორ ხდება მოსწავლეების მიღწევის და პროგრესის შეფასება, რაც იქნება უფრო საინტერესო იქნება, იმიტომ რომ შეფასებას ეხება და ასე ვთქვათ, ესეთი რუტინული საკითხები არ არის. კარგი, კითხვები თუ გექნებათ ამ ვთქვათ, საიტზე კლასის დამატებაზე და სხვა ფუნქციებზე, რაც გავიარეთ, მოიწერეთ და დავაზუსტოთ. კარგი, ეხლა რაც შეეხება დახელოვნებას, ან გამიხილოთ როგორ მუშაობს დახელოვნება და რაც თავარია თქვენ მასწავლებელს რაში შეიძლება გამოგადგეთ ეს ფუნქცია ამ საიტზე, ხო? დახელოვნების სისტემაც ფათაშორის განახლებული აქვთ 2018 წლის სასწავლო წლიდან ახალი სისტემით არის და ვინც ძველ ხანსაც იცნობდით, ნახავთ, რომ რაღაც საიტზე ეს ბევრი დახელოვნების ქულები და რაღაც პროცენტები, ტესტები დაემატა, რაც გულისხმობს რას, რომ უფრო გამარტივებული არის იმ მხრივ, რომ ეს დახელოვნება, ეტაპები რაც არის დახელოვნების, ასახული არის რიცხობრივად. და მე უკვე ცალკეულ საგანს, ამ შემთხვევაში არითმეტიკის საგანში გვიჩვენებს ჯამში რამდენი დახელოვნების ქულა არის, რაც მასწავლებელსაც და მოსწავლესაც უადვილებს იმის შეფასებას თუ სად არის, რა ეტაპზე არის ამ საგნის სწავლებაში. იგივე არის მე თვითონ არითმეტიკაში ერთ-ერთ თემაში ვარ, მატება გამოკლება და თემის დონეზეც არის ესე ასახული დახელოვნების ქულებში და ცალკეულ სავარჯიშოსაც ნახავთ, რომ აქვს ეს პროგრესი უფრო თვალსაჩინო არის თუ რა ეტაპზე არის მოსწავლე. და ყველაფერი იწყება რით, რომ არის 5 დონე, საწყისი დონე, დაწყებული ნავარჯიშები, გაწაფული და საბოლოოში, საბოლოო დონე არის დახელოვნებული. ხო, აქ დამავესწრა მიხსენებინა, რომ ეს დახელოვნების სწავლება დახელოვნებით თვითონ, ასე ვთქვათ, პედაგოგიკის თეორიაში, რაც არის დაფუძნებულია ბენჯამინ ბლუმის ცნება არის, ასე ვთქვათ, ეს მან შემოიღო, რაც გულისხმობს იმას, რომ სწავლება უნდა იყოს მიმართული იმაზე, რომ მოსწავლე იყოს რაღაც საკითხში გამიორდებით და დახელოვნებული. ანუ ეს არის საბოლოო მიზანი, ისკანაც უნდა მივესწრაფოდეთ და ხანის აკადემიაზეც არის მცდელობა, რომ ეს პედაგოგიური მიდგომა ასახული იყოს შეფასების სისტემაში. და არის, ასე ვთქვათ, გამოხატული როგორც ამ ცნების სახით, ხო, საწყისი დონე, ნავარჯიშები და ასე შემდეგ და ამის უკან ასევე არის ამის ასე ვთქვათ დაცვლისთვის და ანალიზისთვის არის დახელოვნების ქულები. თითო სავარჯიშოს უნარს, ანუ ამ საიტზე უნარებს და სავარჯიშოს ერთი და იგივე ქვია, ერთსა და იმასაც ვთქვათ ქვია უნარისაც და სავარჯიშოც იქს და იგივე არის. თითოს აქვს 100 დახელოვნების ქულა. როცა ვთქვათ საწყის დონეზე ეს არის 0-დან 100-დან 0 ქულა, შემდეგი ნაბიჯი, შემდეგი ეტაპი არის ნავარჯიშები. აქ რიგით კი ამ ვიზუალურად კი ჩანს, აქ რომ დაწყებული არის, დაწყებული
რვარი ეტაპი ეგ არის, მაგრამ დავაზუსტებ დაწყებული რაც ნიშნავს მერე. ანუ საწყისი დონის მერე თუ სწორად ამოხსნა ამოცანები მოსწავლემ გადადის დონეზე ნავარჯიშები და იღებს ამ სავარჯიშოს 100 ქულიდან 50 ქულას. შემდეგ არის დონე გაწაფული და სულ არის დახელოვნებული. და დაწყებული ნიშნავს იმას, რომ მოსწავლემ სცადა ამოცანების ამოხსნა, რაღაც სავარჯიშოში რაღაც რამდენიმე კითხვა მისცა საიტმა, მაგრამ ვერ მოახერხა ამის ამოხსნა. მაგრამ ეს არნიშნავს, რომ პირველივე შეცდომაზე ეტყვის, რომ ხარ დონეზე დაწყებული. ანუ იქ რამდენიმე შეცდომა უნდა მოვიდეს ზედიზედ, რომ სისტემამ ჩათვალოს, რომ ამ საკითხში მოსწავლეს უძნელდება. და ეს ვიზუალურად აისახება, ეს პატარა წითელი რომბი ჩნდება, თვითონ მოსწავლეს ხდება, რომ ეს საკითხი უძნელდება. სისტემა მერე ურჩევს რა სავარჯიშო გააკეთოს, რომელ ვიდეოს უყუროს ან სტატია წაიკითხოს, რომ ამ საკითხში გაერკვეს. ეს რაც მოსწავლე ხედავს და თვითონ მასწავლებელსაც უჩვენებს თუ რომელ მოსწავლეს აქვს სირთულე რომელ სავარჯიშოში, ხო? რაც მნიშვნელოვანია, რომ ასე თქვა თქვენი დრო დახარჯეთ უფრო იმ მოსწავლეებზე, ვისაც მეტად სჭირდება თქვენი დახმარება, ხო? იმიტომ რომ თუ ვიღაც მოსწავლე, ასე თქვა, იწყებს მუშაობას საიტზე და გადადის ერთი დონიდან მეორეზე და აღწევს დახელოვნების დონეს დამოუკიდებლად, ძალიან კარგი. თავი ისეთ ახერხებს და იდეაში რაღაც მიზანიც ეგ არის, რომ მოსწავლეებმა შეძლონ დამოუკიდებლად ცოდნის მიღება. და რაც კიდე დაემატა საიტზე, მაგას პრაქტიკაზე ვნახავთ, არის ტესტების, შუალედური ტესტების და ასე თქვა თემის საბოლოო, ასე თქვა ტესტებიც დაემატა, რაც გვეხმარება იმაში, რომ დავწმუნდეთ მართლა გაიგო თუ არა მოსწავლემ ისა თუ ის საკითხი. ხო, აქაც ისე დახელოვნების ქულები რა ხდება, რომ ოდესაც ანუ ეს ცალკეული სავარჯიშოს 100 ქულა ჯამდება და პროცენტულად ცალკეულ თემაში ასახულია ეს დონეების სახით და არის 6 დონე. ანუ აქ ამ შემთხვევაში მე-6 დონე გულისხმობს, რომ ამ თემაში შემავალ ყველა სავარჯიშოში მოსწავლეს აქვს 100 დახელოვნების ქულა. და ამასაც ვნახავთ, აი აქტივებს რო გავაკეთებთ, ხა ჩვენ მიცვათ ჩართული ამ სემინარში, მე თქვენს აქტივობებზე ვნახავთ აი ამ დახელოვნების ქულებსაც და პროგრესსაც დავინახავთ ერთად, ხო? ხო, პრინციპში ახლა ეს არის ეს აქტივობა, რაც მინდა რომ ერთად გავაკეთოთ. აი აქ სემინარის მასალებში რაც მოგწერეთ, არის ეს სამუშაო რვეული. მოდით ამას კიდე ერთხელ გაგიზიარებთ. ჩატში მოგწერთ. მადლობა თქვენ რომ თქვა შემოგვიერთით. ხო, მადლობა ყველას მართლაც რომ შემოგვიერთით ახლა ამ სემინარში, ანუ პირველიც და არის და ჩვენც ახლა ტესტავთ როგორ მიდის ნახოთ თუ წარმატებით წავიდა, შეიძლება კიდე გავაკეთოთ, არ ვიცი, ნახოთ. ჯერჯერობით მიყვეთ ამას და ხო აი ეს ბუნი რაც მოგწერეთ რომ გახსნათ. და აქ არის ახლა აქტივობები, რომელიც მინდა რომ ერთად გავიაროთ ნაბიჯ-ნაბიჯ. რა არის რომ ესე იგი საიტზე შეხვალთ და აჭირეთ საგნების ხილაკს და შეარჩიეთ ის საგანი, რომელზეც ფიქრობთ რომ იმუშაოთ. თუ ახლა ესე არ გაქვთ შერჩეული რომელ საგანზე იმუშაოთ, იქ სლაიდებში გვაქვს არჩეული პრეალგებრის საგანი და პრეალგებრა შეარჩიეთ. თუ რაც კონკრეტული საგანი არ გაქვთ ახლა შეარჩეული რომელი გინდათ რომ გააკეთოთ, ხო და მათემატიკის საგნებიდან შეარჩიეთ, იმიტომ რომ ისაც უნდა ვნახოთ ეს დახელოვნების ქულები და სხვა ეს პროგრესის ანგარიშები და სხვა, უფრო მათემატიკის საგნებზე უკეთ ჩანს. ბარემ მაგ თემაზე ვარ დავაზუსტებ. მათემატიკის საგნებში უფრო მეტი სავარჯიშო არის, ფიზიკაში და ბიოლოგიაში ნაკლებად, ამიტომ იქ ესეთი საკმარისი მონაცემი არ გროვდება, რომ პროგრესის ანგარიში აჩვენოს და ამიტომ მაგაზე ვერ ვნახავთ. კარგით, მოდით მიყვეთ.
პირველი საკითხი რა არის? თქვათ, რომ დააჭერეთ საგნებს, შეარჩიეთ, პრინციპი ალგებრა შეარჩიეთ პრეალგებრა, ვისაც სხვა საგანი გაქვთ, შერჩეული სხვა საგანი და დააკვირდით, რამდენი დახელოვნების ქულა აქვს ამ საგანს. ამ საგნის დახელოვნების ქულა წერია ზედა მარჯვენა კუთხეში. და თხოვნა იქნება, რომ ვისაც რა საგანი გაქვთ არჩეული, დაწეროთ მაგ საგნის სახელი და მივუწეროთ დახელოვნების ქულები რამდენი აქვს. თქვენი აზრით ეს რაც წერია, რამდენი არის, მე ვნახოთ ერთად სწორად გავიგეთ თუ არა რა არის საგნის დახელოვნების ქულები. ცოტა ხანს დავიცდით, მაშინ სანამ ნახავთ თქვენ საგანს და ხო, როგორც ვთქვი, დაწერეთ სახელი და შემდეგ მივუწერეთ რამდენი აქვს ამ საგანს დახელოვნების ქულა, რომელიც წერია ზედა მარჯვენა კუთხეში. ერთი წუთი დავველოდოთ. თუ კითხვა გაუგებარი არის, ავიცი შემდგომ დავაზუსტო. კარგი, როგორც ჩანს ინტერაქცია ნაკლებად არის, არავიშავს მაშინ ბოლოდ მიყვეთ სლაიდებს და ვინც გააკეთებთ, კარგი იქნება რომ ჩატში მოიწეროთ და ნახოთ. აჰა, გასაგებია. კი ბატონო, კარგით. ვინც შეძლებთ რომ მოყვეთ და გააკეთოთ აქტივობები, კარგია. რომ ასე ვთქვათ, უფრო ეს დაგეხმარებათ, რომ უკეთ გაიგოთ საიტი როგორ მუშაობს, ხო? ის ერთად რომ გავაკეთოთ აქტივობები. კარგით, ესე იგი კითხვა არის, რომ რამდენი ქულა აქვს დახელოვნების ქულა ამ ხო, ლინკი ეს არის, ანუ საიტზე რომ შევხვდეთ ხანის აკადემიის და იქიდან შეარჩიოთ რომელიმე საგანი. ვთქვათ, ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს პრეალგებრა როგორც მაგალითი, მაგრამ მათემატიკის ნებისმიერი სხვა საგანი რომ შეარჩიოთ. ოდ ნახვის უფლებას მაძლევს. კარგად ვერ მოვხდი, რას გულისხმობთ, ბატონინო, გამიგზავნეთ რედაქტორების. ხო, კი, ნახეთ, აქ დაწერა არ გჭირდებათ, ან თუ გინდათ რომ აქ დაწეროთ, ასლი უნდა გააკეთოთ, იმიტომ რომ ეს შაბლონი არის. ანუ ამ შაბლონში ერთი შაბლონია, ყველა ვერ დაწერთ ადროულად. არ არის აუცილებელი, ანუ პირდაპირ აქაც რომ დაწეროთ. კი პასუხობთ მაგ კითხვაზეც, ანუ ასლს გააკეთეთ და შეგიძლიათ იქ დაწეროთ, ან ქაღალდზე შეგიძლიათ ჩაინიშნოთ თქვენთვის. ხო, ქალბატონო, ლელოვლის სკოლა. ხო, აქ უნდა მოგეწერათ კი ეს 320,300-დან, რაც მოგწერეთ, ოღონდ არ გიწერიათ რომელი საგნის ქულები არის. რომელ საგანში გაქვთ ეს გახსნილი. კარგით, რომ მიყვეთ სლაიდებს და აქ ვნახოთ ყოველ შემთხვევაში. ხო, აქ ამ საგანს ამ შემთხვევაში აქვს 23,000. დიახ, კიდე გვერდებიან მასწავლებლები, კარგია. ეს არის ის, სადაც ჩანს, ხო, ეს 23,000 23,300 დახელოვნების ქულა, რაც დაჯამებული არის ამ მთლიან საგანში შემავალი
საგანში შემავალი საავადიშოებიდან ეს ერთი რაც იყო თვითონ საგანს რაც შეეხება. შემდეგი რომ ვნახოთ, ეს არის უკვე რომელიმე თქვა პრეალგებრაში რაც ვართ, ხო? შევშევიდეთ არითმეტიკულ თვისებებში. ეხლა ბატონინო, ანუ ეს თქვენ ახლა გვიჩვენებთ, რომ ეს 2130 ენერგიის ქულა გაქვთ, ენერგიის აიყო დახმარების ქულა პრეალგებრაში. ქალბატონანა, საგნის დამატებაში რას გულისხმობთ? დავაზუსტოთ და ნახოთ ახლა აქ ხო ვართ ახლა არითმეტიკის თვისებებში, ხო? არითმეტიკული თვისებები პროსტად. და აქაც კითხვა არის, რომ რამდენი უნარი არის ამ თემაში. ხო, ეს ისე რომ ერთად რომ გავაკეთოთ ალბათ ჯობია, შეგიძლიათ რა გააკეთოთ, რომ ყველა რომ შეხვიდეთ პრეალგებრაში და შემდეგ არითმეტიკული თვისებები აქ დააჭიროთ. აქ კითხვა არის, რომ აი გადახედოთ ეს მარცხენა მხარესაც არის სვეტი, ხო? მონაცემები უნარების შესახებ და თქვენი აზრით რამდენი უნარი არის ამ თემაში, არითმეტიკულ თვისებებში. უნარში იგულისხმება ეს სავარჯიშო, რაც არის პრაქტიკული სავარჯიშო. ერთი მინიშნება არის, რომ შეიძლება ამ რიცხვსაც რო დააკვირდეთ, მივხვდეთ რამდენი სავარჯიშო არის, ისე რომ არ გადათვალოთ აქედან. ქალბატონო მედია კი ესეც თქვენს მონაცემებს ხედავთ პრეალგებრაში რაც არის. აქ კითხვას კი გავიმეორებ, ესე იგი არითმეტიკულ თვისებებში ამ თემაში როგორ შეგვიძლია უცებ გავიგოთ რამდენი სავარჯიშო შედის ამ თემაში. ამის შეგვიძლია გადავთვალოთ ესე, ვნახოთ ან ამ რიცხვსაც რო დააკვირდებით და გავითვალისწინებთ რამდენი დახელოვნების ქულა არის ცალკეული სავარჯიშო, შეგვიძლია მივხვდეთ რამდენი არის ამ თემაში. და კითხვა არის რამდენი სავარჯიშო უნარი არის ამ არითმეტიკულ თვისებებში. ერთ წუთი დაველოდოთ, წუთი რა თქმა უნდა იქნება 10 წამი და ვნახოთ რა არის პასუხი ამას. აი მოდით ვნახოთ როგორ არის აქ. აქ ამ თემაში არის 12 უნარი. როგორც წეგან ახსენეთ, ეს არის რომ თითო უნარი, თითო სავარჯიშო არის 100 დახელოვნების ქულა. და რახან გვაქვს ამ თემაში 1200 დახელოვნების ქულა, 2 ნული რო ბოლოდან მოვაკლოთ, ხედავთ, კი ბატონო, კი 12, 2 ნული ბოლოდან რო მოვაკლოთ, ხედავთ ამ თემაში რამდენი დახელოვნების საათ უკვე ანამება გაცრავად, ხედავთ ამ თემაში რამდენი სავარჯიშო არის. და იგივე ლოგიკით ხო, აი ისე რომ დავუბრუნდეთ თუ ამ პრეალგებრაში. და აქ რო შევხედოთ. აქ ხედავთ რომ არის 23300 დახელოვნების ქულა. აქაც ბოლოდან 2 ნული რო მოვაკლოთ, ხედავთ რომ ამ საგანში რამდენი სავარჯიშო არის, ანუ 233 სავარჯიშო არის ჯამში მარტო პრეალგებრაში, პრეალგებრის საგანში. გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე. ხა კითხვა რა არის, რომ თანიგის 80. ქალბატონო მედია თქვენ 80 რაც მოიწერეთ, რას გულისხმობთ? 80 რა? სანამ დავაზუსტებთ, შემდეგი საკითხის რო წავიკითხოთ, თანიგის საკითხში იპოვეთ სავარჯიშო სახელწოდებით მთელი რიცხვების ჩაწერა გამწობილი სახით. დააჭირეთ სავარჯიშოს ლურჯ-ღილაკს დაწყება. და კითხვა არის ამ უნარში დახელოვნების რა დონეს მიაღწევთ თუ მხოლოდ ერთ კითხვას უპასუხებთ შეცდომით. მოდით ნახოთ ეს არითმეტიკული თვისებები და გვინდა ჩვენ მთელი რიცხვების ჩაწერა გამწობითი სახით. გონი ეს არის ხო? ახლა დავაჭიროთ
და კითხვა არის ამ უნარში დახელოვნების რადონეს მიაღწევთ თუ მხოლოდ ერთ კითხვას პასუხეთ შეცდომით. ხო ახლა აქ გვერდზე რასაც ხედავთ, ჩემთან უკვე სხვანაირი ის არის. დავაზუსტებ რას გულისხმობ. აქ პასუხები ნახოთ, პასუხი არის ნავარჯიშები, იმიტომ რომ აქ ქვემოთ გვიწევს ნახეთ. გვიწევს მოიპოვეთ 5, ანუ პასუხეთ სწორად 5 პასუხს 7-დან, იმისთვის რომ გადახვიდეთ დონეზე ნავარჯიშები. აი აქ ესე ყოველ სავარჯიშოსთან ხო, როცა გახსნის მოსწავლე, ხედავს კონკრეტულად მიზანი რა არის. ეხლა აქ მიმიჩვენებს 7-დან 7, რომ პასუხო სწორად, იმიტომ რომ მერთხელ რო გავაკეთე, უკვე ნავარჯიშებია დონეზე გადავედი. ამიტომ შემდეგი დონე იქნება ბუნებრივად რომ გადავიდე დონეზე გაწაფულია. და აქ უკვე ესეთი ლმობიერი არ არის, იმ ხრივ რა თქვა იქ 7-დან 5 შემეძლო სწორად მიპასუხა. აქ უკვე რახა მინდა დავამტკიცო, ასე თქვა, რა გაწაფული ვარ ამ უნარში, უნდა 7-ვე პასუხზე გავცე სწორი 7-ვე კითხვაზე გავცე სწორი პასუხი. ამ შემთხვევაშიც ეს მნიშვნელოვანი იმ ხრივ, რომ მოსწავლე ხედავს კონკრეტულად რა არის მისი მიზანი ამ სავარჯიშოში, რომ მინიმუმი და მაქსიმუმი რაც შეიძლება რომ გაკეთოს. იგივე არის შემდეგი, რომ გავაკეთოთ ახლა ეს სავარჯიშო. პირობითად და სხვა სავარჯიშო ვნახოთ, რომელიც არ გვაკეთებული. თქვათ ეს იყოს. თუმცა ახლა ესე ამოხსნა დიდ დროს წაიღებს. კარგი, ესე პირობითად მოვნიშნავ, ნახოთ რა მოხდება, როდესაც თქვათ ბევრ კითხვაზე უპასუხოთ შეცდომით, ხო? ესეც ფიქრობ საინტერესო იქნება, ესე რაღაც ჩამოვყაროთ პასუხები. ხო, აქაც ესე დავტოვოთ. გაგზავნებას დავაჭიროთ და ბოლო კითხვა. ხო, სანამ ბოლო კითხვაზე გავცემთ პასუხს, ვისაც არ გინახავთ, ესეთი ფუნქცია არის. ყველა სავარჯიშოზე აქ ქვემოთ არის დამხმარე მასალა. ამ შემიძლია ამ შემთხვევაში ან ვიდეოს უყურო, რომელიც ეხება ამ თემას, ამ შემთხვევაში გამრავლებას განრიგებადობის კანონით, რომელიც ზოგადი არის, უშუალოდ ამ პირობების გათვალისწინებით არ არის, ან ნახო მინიშნება. მინიშნებაში უკვე ნაბიჯ-ნაბიჯ არის აღწერილი უშუალოდ ეს ამოცანა ამ პირობით, როგორ უნდა ამოხსნა. და ესე მოსწავლე შეუძლია პირდაპირ აქვე სავარჯიშოში დაიხმაროს ეს მასალები. ფაქტობრივად ყველაფერს შეცდომით ვაპასუხეთ, მაგრამ მაინც რომ ნახოთ როგორ გამოიყენება პასუხი, აგერ ხო, როგორც ხედავთ, აგერ გამეწითლა აქ მეუბნება რომ ვარ დონეზე დაწყებულია და ამას ახლა მეც ხვდები რომ ეს თემა არ მესმის და მასწავლებელს დაინახავს რომ კონკრეტულ მოსწავლეს ეს კონკრეტული საკითხი არ ესმის. ისევ ამ კითხვას დავუბრუნდეთ, ანუ ამოხსენეთ ეს საუბრიშო ამოცანები, მხოლოდ ერთ ამოცანაზე უპასუხეთ შეცდომით. რამდენი ამოცანა უნდა ამოხსნათ, სწორად რომ მიაღწიოთ გაწაფულობის დონეს. და აქ ამ შემთხვევაში პასუხი არის 7-დან 7. პრინციპში აქაც ვნახეთ ამ შემთხვევაში ეგეც გვიჩვენა, იმიტომ რომ გვიყავით დონეზე ნავარჯიშებია და აქაც დააკვირდეთ ბოლოში რომ პასუხს გვაძლევს რა დონეზე ვართ, გვეუბნება სად ვართ დონეზე ნავარჯიშებია და შემდეგი დონეზე რომ გადავიდეთ, ვიწერს რომ უნდა გავაკეთოთ 7 კითხვიდან 7-ვეს უნდა ვაპასუხოთ სწორად. ერთი რაც არის კიდე დამატებული ამ დახელოვნების ახალ სისტემაში, ეს არის ტესტები.
ტესტი რაც გულისხმობს, ნახეთ, ახლა ჩვენ ვართ პრეალგებრაში, ვართ პრეალგებრის საგანში, მე ვართ, ესე იგი, არითმეტიკულ თვისებებში, ეს არის თემა, ქვეთემა ამ საგნის და აქ ხედავთ უკვე გაკვეთილებს. თქვა ეს არის თანმიგის საკვეთილი და ეს არის თანმიგის მასალები, მე მოდის მთელი რიცხვების დამრგვალება, ამ შემდეგი საგანი და ამ საგნის მასალები და ასე შემდეგ. რამდენიმე საგნის მერე არის ხოლმე ეს ტესტი. და ახლა ტესტს რო დავაჭიროთ, გვიჩვენებს რას რომ რაც კი სავარჯიშოები იყო ამ ტესტამდე, ეს არის 1, 2 და ეს 4 სავარჯიშო, ყველა ამ სავარჯიშოდან მინიმუმ 1 კითხვა არის ამ ტესტში. ამის მიზანი რა არის, რომ ერთის მხრივ რომ გადავამოწმოთ ჩემი ცოდნა, ხო, თქვათ მიყვებოდი გაკვეთილებს და ახლა უკვე შემიძლია შევამოწმოთ ჩემი თავი, კარგად გავიგე თუ არა. და ასევე საძლევს მოსწავლეს საშუალებას, რომ უცებ გადავიდეს შემდეგ თემაზე. თქვა თუ თვლი რომ კარგად მესმის პრეალგებრა, შემიძლია პირდაპირ ტესტი გავხსნა, ესე რომ იმ გაკვეთილებში არ ამოხსნა სავარჯიშოები. პირდაპირ ასე ვთქვათ, გამოსტაზე გავიდე, რასაც ქვია და ეს სისტემა იმასაც შეგვიძლია მარტივად გახსნას ტესტი და პირდაპირ ამოხსნას ის, ხო? ეხლა ნახოთ კითხვა რა არის, რომ რამდენ უნარს მოიცავს ეს ტესტი. აქაც რო დავაკვირდეთ მონაცემებს, თქვით უკვე რამდენს მოიცავს, ეს არის 6 უნარი და საინტერესო რა არის, რომ ახლა ამ ტესტის გავლით შეგვიძლია მარტო 2 უნარში გადავიდეთ შემდეგ დონეზე. ეს არის ეს სავარჯიშო და ეს სავარჯიშო. რატო? იმიტომ რომ ბოლო დონე რაც არის, ხო? სახელოვნების დონე რაც არის. იმას რომ მივახციო, უნდა გავაკეთო თემის ტესტი. და მაგასაც ვნახავთ თემის ტესტი რაც გულისხმობს. ფაქტობრივად თქვით, ამ შემთხვევაში არის 6 უნარი. და ეს ტესტი რო გააკეთოთ, მე შეგიძლიათ ნახოთ ეკრანზე. ჩვენებს რა 5 უნარში გადახვედით შემდეგ დონეზე. ესეც თქვენს რომ სცადოთ მე და ნახოთ ეს როგორ რას გიჩვენებთ და სპეციალურად რა შეცდომებიც რო დაუშვათ და მაგასაც დააკვირდეთ საიტზე როგორ აისახება ახლა აქ აუცილებლად კარგად ჩანს. აი აქ სადაც შეცდომა დაუშვი, ვიყავი დონეზე ნავარჯიშებია, ესეთი ესე ვთქვათ კვადრატი იყო შევსებული და ის არის მიჩვენებს რომ ჩავედი ქვემოთ, ასე ვთქვათ, დაწყებულია დონეზე, ეს პატარა რომბი არის ამ სიმბოლოს კუთხეში. ამ საიტს რო გამოვიყენებთ ხშირად, მე უკვე ვიზუალურად მარტივად მიხვდებით ხოლმე ეს, ასე ვთქვათ, კოშკი დავარქვათ, იმის მიხედვით თუ რა ნაწილი არის გაფერადებული და რამდენი, რა დონეზე არის მოსწავლე ან თქვენ თან რო გააკეთებთ რა დონეზე გადახვდით. ეხლა რა გვინდა რომ გავაკეთოთ ეს არის რომ რამდენიმე წუთი რო ივარჯიშოთ არითმეტიკის საფუძვლებში, ხო? ეს იმის სჭირდება რომ შემდეგი ნაწილი რომ ნახოთ პროგრესის ანგარიშები. გვჭირდება რაღაც მონაცემები, რაც არის ეს მოსწავლეების მუშაობა. ამისთვის რომ გადახვიდეთ აქ საგნები და მათემატიკის საფუძვლებში. და აქედან თქვათ აი პირველი ავიღოთ, არ გვინდა ესე გაშლა ახლა, თქვათ ავიღოთ თვლა და თვლის თემაში რომ მიაღწიოთ მესამე დონეს. მესამე დონეს როგორ მიაღწევთ რომ აი სავარჯიშოები რაც არის მარჯვენა მხარეს, რამდენიმე რომ ამოხსნათ, ან პირდაპირ თქვათ შეგიძლიათ ტესტები გააკეთოთ, ან და სულთლად თემის ტესტის სცადოთ, ესე ნაბიჯ რომ მიყვეთ, მიაღწევთ მესამე დონეს. და შემდეგ ვნახავთ უკვე აი ამ პროგრესის ანგარიშზე,
მე როგორც მასწავლებელი ჭალებში დავინახავ აი თქვენს ყველას პროგრესს და ეგეც რო გავიაროთ, კარგი იქნება ახლა რომ შეხვიდეთ მათემატიკის საფუძვლებში, შემდეგ შეარჩიოთ თემა თვლა და ამ თემაში გააკეთოთ სავარჯიშოები. მანამდე ვინც ახლა შემოგვიერთდა, გაგიზიარეთ ახლა ჩვენი სესიის კლასის კოდს. გონი ეს არის ხო? კი. და ვინც ახლა შემოგვიერთდით, თხოვნა იქნება თქვენც გაწევიდეთ ამ კლასში და ასევე გადახვიდეთ მათემატიკის საფუძვლებზე და თვლის თემაში ივარჯიშოთ. ისე დავაკოპიროთ აქ და ახლა შევეკიდეთ ამას ჩატში. სანამ ამას ვაკეთებთ, თუ გაქვთ რამე კითხვები ამ დახელოვნების სისტემასთან დაკავშირებით, ისმენთ. კარგით, რამდენიმე საკითხი არის მაშინ ამ დახელოვნებაზე, რაც შეგვიძლია დავაზუსტოთ, სანამ ამოცანებს აკეთებთ. ეს არის, ესე ვთქვათ, ხშირად დასმული კითხვები დაკავშირებული დახელოვნებასთან. ხო, ეს დოკიც შეგიძლიათ ნახოთ აქ სემინარების მასალაში. ხო, ვინც ახლა შემოგვიერთდით, ჩატში ზევით რა აყვეთ, ნახავთ სემინარის მასალებს და ასევე თვითონ ვიდეოს ქვემოთ აღწერაშიც არის ბმული. აქ იყო რამდენიმე ერთ-ორი კითხვა, რომელიც ვფიქრობ განსაკუთრებით უნდა ხაზი გავუსვათ. ხო, ეს მეათე კითხვა არის. მოსწავლე ეძახის, რომ დაკარგა დახელოვნების ქულები და ქვედა დონეზე ჩავიდა, რა მოხდა. ეს გონი უკვე ვთქვით, მაგრამ ერთხელ დავაზუსტოთ. მოსწავლე შეიძლება იყოს რომელიღაც, თქვათ, ნავარჯიშების დონეზე, ან გაწაფულობის დონეზე, ან დახელოვნებულ დონეზე და თუ ამის შემდეგ ისევ შეხვდა კითხვა, რომელიმე სავარჯიშოში ხო, სადაც ესეთ მაღალ დონეზე არის, შესტომით თუ პასუხობს კითხვებს, ამ რა სავარჯიშოში შესტომით თუ პასუხა, იმ სავარჯიშოში გადავა ერთი ნაბიჯით ქვემოთ. ამიტომ თუ მოსწავლეს იქნება ესეთი კითხვა, თუ რატო რაღაც უნარი ხო მქონდა, თქვა დახელოვნებული ბოლომდე იყო, მაგრამ ახლა ვარ ისევ თქვათ გაწაფულ დონეზე ან ნავარჯიშებ დონეზე. პასუხი ეს არის, რომ შეხვდა ეს კითხვა ისევ, ეგ შესტომით თუ პასუხა და ამ სისტემის გადამოწმა ისე ვიცით თუ არა, ხო? და აღმოჩნდა რომ აღარ იცის და ამიტომ ესეც აისახა მის შეფასებაზე. და რა უნდა გააკეთოს, რომ ისევ სწავლოს ეს სავარჯიშო, რაღაც თუ არის შეიძლება ვიდეოს უყუროს და თქვათ ვიდეოს თუ არ იქნება საკმარისი, უკვე აი თქვენს მასწავლებლებს შეგიძლიათ ჩაერთოთ, ნახოთ კონკრეტულად რა არის მის, რა ვერ გაიგოს სწორად მოსწავლე. და ეს მე-11 კითხვაც, ისე თქვით, რომ აი ეს დაწყებული დონე რაც არის, გულისხმობს იმას, რომ მოსწავლე შესტომებს რო უშვებს, ეგრეთ ძალიან ბევრი შესტომა დაუშვით იმ სავარჯიშოში და დაგვიწერა, რომ აქ ესე იგი ვერ გადავედი შემდეგ დონეზე და ამ საკითხს უფრო მეტი ყურადღება უნდა მივაქციო. კარგით, გონი საკმაოდ დრო გავიდა და შეგვიძლია ახლა ვნახოთ პროგრესის ანგარიში. მანამდე სლაიდებზე რო გადავხედოთ, ანუ ეს არის რაც ზოგადი სურათი, ახლა აქ არის მათემატიკის საფუძვლების საგანი და მოსწავლეები ვინც ყავს, ხედავთ ვინ რა დონეზე არის. და შეგვიძლია ესე ჩამოვშალოთ არა მარტო
საგნის დონეზე, ცალკეულ თემაში შეგვიძლია ვნახოთ ვინ რა დონეზე არის. ახლა ეს არის შესავალი მატემატიკასთან გამოკლებაში და აქ გარდა ეს ამ ზოგადი გრაფიკისა უკვე ხედავთ ჩამოშლილად ყველა ცალკეული უნარი რაც არის აქედან შეგვიძლია დავალების მიცემა. პრინციპში აქ რაც არის სლაიდები უკვე შეგვიძლია თვითონ ჩვენს კლასშიც ვნახოთ. ესე იგი, აქ ვართ ხო ონლაინ სემინარი და გადავიდეთ პროგრესზე. როგორც ხედავთ უკვე ვიღაც ვაჯიშეთ, კარგია. ხო, აქ ეს ფუნქცია რო შეგვიძლია მოსწავლეების სახელები გამოვაჩინოთ ან დავმალოთ და ხედავთ რომ მათემატიკის საფუძველში რომელ მოსწავლეს რამდენი აქვს დახელოვნებული ამ საგანში, ესე პროცენტულად არის დალაგებული და ასე ხედავთ ჩვენი კლასის მედიანას. იგივე ქვემოთ რომ ჩამოვშალოთ, ესე ვიზუალურად უცებ შეგვიძლია დავინახოთ ამ საგანში ხო მათემატიკის საფუძვლებში შემავალ თემებში ჩვენი კლასი როგორ არის. მაგალითად ახლა ასაც ვუყურებ, შეგვიძლია ვთქვათ რომ თანრიგის ერთეულებში უფრო მეტი სამუშაო გვაქვს. მარტო ალბათ ერთი მოსწავლე ყავს, ვინც აი ამ 20% აქვს დახელოვნებული ამ თემაში და ყველაზე კარგად ალბათ როგორც ჩანს ვართ თვლის თემაში. ანუ ყავს სადღაც ალბათ თითო მოსწავლე 1 80%-ზე, 2 60%-ზე ან მეტი. ესე ზოგადად შეგვიძლია დავინახოთ სურათი უკვე თემების დონეზეც. თქვათ თუ კონკრეტულად გვინდა ვნახოთ რა ხდება თქვათ თვლის თემაში, დავაჭერთ ამას. და უკვე ხედავთ კონკრეტულად ვინ არიან ის მოსწავლეები, ვინც არიან ამ სხვადასხვა დონეზე. ახლა ესე კურსორი რომ მიიტანოთ სვეტზე, ზევით რომ დააკვირდეთ აქ ის მუქი რჩება იმ მოსწავლეების სახელები, ვინც არის ამ დონეზე. თქვათ აქ რომ გადავიდეთ, ხედავთ ეს ერთი მოსწავლე არის და ვინ არის ზევით ჩანს. ხო? და აქ ქვემოთ ხედავთ რას? ეს არის უკვე ამ თემაში, თვლის თემაში შემავალი უნარები, სავარჯიშოები. და უკვე ცალკეული სავარჯიშოს მიხედვით ხედავთ რამდენი მოსწავლეს აქვს დახელოვნებული ან რამდენი მოსწავლე რა დონეზე არის. აქაც უცებ თვალი გადავავლოთ, რას ხედავთ რომ აი ეს ორი სავარჯიშო არის, რიცხვზე ერთით მეტისა ან ნაკლების პოვნა და გამატოვებული რიცხვები ის სავარჯიშოებია, სადაც ყველაზე მეტ მოსწავლეს აქვს დახელოვნებული, სამ მოსწავლეს აქვს თითო სავარჯიშოში დახელოვნებული ეს უნარი. ხო? თქვათ აქ შევიდეთ და უკვე ვხედავთ კონკრეტულად ვინ არიან ეს მოსწავლეები. ახლა აქ რა შეგვიძლია რომ გავაკეთოთ? ახლა ამ სავარჯიშოში ხო, ამ მოსწავლეებს ხვდებით რომ ეს აღარ სჭირდებათ ამაზე ვარჯიში ხო, შეგვიძლია რაღაც სხვა უფრო რთული თემა მივცეთ, მაგრამ ეს სხვა მოსწავლეები ვინც არიან, ამათ შეგვიძლია შევახსენოთ რომ ან მივცეთ დავალებად რომ ეს გააკეთო. ამისთვის აქ ეს ხელაკიც აქვე არის, დავალების მიცემა. კლასი არის მონიშნული ონლაინ სემინარი, მოსწავლეები შეგვიძლია ესე იგი აქვირდება რომ ეს გაიგზავნოს ამ მოსწავლეს და ამ მოსწავლეს. დანარჩენებს მივცეთ რომ ეს დავალება გააკეთო, ხო? 6 მოსწავლე არის. ჩაბარების ვადა თქვათ მივცეთ პარასკევი და დრო იყოს თქვათ 8 საათი. და შეგვიძლია მივცეთ ეს დავალებად. ბარემ აქვე ვართ, პატარა დეტალი არის, მაგრამ მნიშვნელოვანი. ის კითხვები რაც გაეგზავნება მოსწავლეებს, ხო? თქვათ გაეგზავნა 7 კითხვა. 7 ამოცანა. როგორ გვინდა ეს რომ ყველას ერთი და იგივე ამოცანა გაეგზავნოს, ან 7 ერთნაირი იყოს, თუ ყველას სხვადასხვა ამოცანა გაეგზავნოს. სხვადასხვა რატო რომ ამ სავარჯიშოში, ასე ვთქვათ, ამ სავარჯიშოში ბანკში ასე ვთქვათ, დაახლოებით 1.30 ეს საშუალოდ 30 სავარჯიშო იქნება და იქიდან შემთხვევითად შეარჩევს ყველა მოსწავლისთვის 7 კითხვას. ნუ თქვათ ეს თუ სახში უგზავნით, ალბათ ჯობია რომ სხვადასხვა გავუგზავნოთ, რომ გადაწერის ალბათობა ნაკლები იყოს. ამიტომ დავტოვოთ პირველი მონიშნული თითოეულ მოსწავლისთვის კითხვების განსხვავებული ნაკრები გაეგზავნოს.
ეს არის ერთ-ერთი გზა, როგორც შეგიძლიათ ამ პროგრესის გამოყენება. ერთი რომ ხედავთ ზოგად სურათს, საგნის დონეზე, თემის დონეზე და მე რომ ჩაუყვებით, ხედავთ უკვე ცალკეული მოსწავლე კონკრეტულ უნარში როგორ არის და თუ გინდათ რომ ეს თემა ყველა ეს სავარჯიშო ყველამ გააკეთოს, შეგიძლიათ დავალების სახით გაუგზავნოთ და მიიღოთ აქ შეტყობინება, რომ მასწავლებელმა გამიგზავნოთ დავალება. და ბოლოს იყო ხო ეს აქტივობის ჩანართი. აქტივობის ჩანართი გიჩვენეთ რას, რომ რამდენ ჩვენ ხედავთ აქ დღის რამდენი დრო დახარჯეს მოსწავლეებმა ხანის აკადემიაზე. და ფერები რაც გულისხმობს, რომ ღია ნაცრისფერი ეს არის სავარაუდო, ასე ვთქვათ, საკლასო კლასში აკეთებული სამუშაო, სადღაც 2 საათამდე დრო, 2 საათამდე თუ იყო შესული ხანის აკადემიის და მუშაობდა და 2-ის მერე სადღაც ესე თუ არის უკვე არის მუქი ნაცრისფერი. და ხედავთ ჩვენ მოსწავლეებს, კურსორიც რომ მივიტანოთ სვეტზე, ხედავთ კონკრეტულად რა გააკეთა, აი თქვა ხედავთ რომ ქართული ეთერი ჯამში 20 წუთი იმუშავა, ხედავთ ვიდეოებს რაც უყურა და ის საავადიშოები რაც გააკეთა, ამასაც ხედავთ. და შეგიძლიათ გაფილტროთ დღეების მიხედვით, თქვა დღეს რომ ნახოთ. ვინ იყო შესული? და თქვა დავიღოთ ბოლო 10 დღე. ესე შეგიძლიათ გაფილტროთ უკვე თქვენი მიზნებიდან გამომდინარე. და ბოლოს რა გვაქვს? ხო ეს რაღაც ზოგადი რჩევები არის ბოლოს, რომ შეგიძლიათ ესე იგი, მნიშვნელოვანია რომ მოსწავლეებთან ერთად დასახოთ მიზნები, ანუ აქ ხანის აკადემიაზე კი შეგიძლიათ დავალების გააგზავნა, მაგრამ ცალკეც ესე საჭირო მუშაობა, რომ თქვა დასახოთ მიზანი, რომ აპრილის თვეში გვინდა მათემატიკის საფუძვლებში ესა და ეს თემა დავასრულოთ. ამ თემაში მივახციოთ დახელოვნების 70%-ს მთელმა კლასმა, ხო? ასეთი შუალედური მიზნების დასახვა არის მნიშვნელოვანი. მეორე რაც არის, ეს უკვე ეს იყავით მომთმენი, ცოტა ისე შეხვეს, მაგრამ ეხმიანება ამ დახელოვნებით სწავლების მიდგომას, რაც დაშვება არის, რომ ყველა მასწავლებელს თქვა თავისი ტემპი აქვს სწავლის და შეიძლება თავიდან არ გამოვიდეს, მაგრამ დროის მერე და მასწავლებლის დახმარებით ისიც დახელოვნდება, ასე ვთქვათ, სამიანი და სამიანზე ცოდნა არის, ასე ვთქვათ, განაჩენი, შეიძლება ამის გამოსწორება და მესამე ასევე მნიშვნელოვანი რაც არის, რომ სისტემა გაძლევთ ამის საშუალებას, რომ ხედავდეთ ადრინდელი თვალი მოსწავლეების პროგრესს. რაც მარტივად შედარებით მარტივად, ხო, ეს გაკეთება შეგიძლიათ, რომ ხედავდეთ ყველა მოსწავლე სად არის, რა დონეზე არის და ვის შეიძლება დახმარება. ვფიქრობ, ხო, ეს იყო ძირითადი რაც შეეხებოდა შესავალს. და ხო, აქ რაც კითხვები თუ გაქვთ პროგრესთან დაკავშირებით მომწერეთ და შეჯამებისთვის გეტყვით შემდეგი ნაბიჯები რა იქნება ამ ტრენინგების და ზოგადად ონლაინ სემინარების. ხო, აქ გმულებს რასაც ხედავთ, ეს არის ონლაინ სემინარების მასალები, რაც ახლა გავიარეთ. და ეს არის ნაწილი, მხოლოდ ნაწილი იმ ტრენინგების, რასაც ვატარებთ, ამ გმულსაც ხედავთ ეკრანზე. ისინი ამასაც მოდით მოგწერთ ჩატში, ვინც ხართ, შეგიძლიათ ნახოთ მარტივად. ეს არის უკვე ეს უფრო გრძელვადიანი ტრენინგი, რასაც სკოლებში ვატარებთ. ამასაც მოდით მოგწერთ და ალბათ ეს ჯგუფს ყველა იცნობთ, ეს არის ჩვენი მასწავლებლების ჯგუფი, ვინც ხანის აკადემიას იყენებს კომუნიკაციისთვის, თითქოს ამ ჯგუფს ვიყენებთ. კი ბატონო, ეს იყო ძირითადი მიმოხილვა, ვინც დაინტერესებული ხართ ტრენინგებით, რომ ჩავატაროთ თქვენ სკოლაში.
თხოვნა იქნება რომ მომწეროთ მერე და უკვე დეტალებზე დავალაპარაკებთ. ხო, თვითონ ტრენინგები არის უფასოდ, ტარდება, თუმცა ეს შესაძლოა რაც არის, რომ ყველა რეგიონში არ გვყავს მწვრთნელი და მაგის გამო შეიძლება ვერ მოხერხდეს რომ თქვენთან ჩავატაროთ, თუმცა მაინც კარგი იქნება რომ მოგწეროთ და გვეცოდინება, თქვა როცა გვეყოლება მწვრთნელი თქვენს რეგიონში შეგეხმიანებით. და ამ ონლაინ სემინარებზეც საინტერესო იქნება თქვენი უკავშირი, რომ მოეწეროთ აქ ჩატში კომენტარების სახით, ან ცალკე მე Facebook-ზე ჯგუფში, უკაცრავად ხმა უკვე არ მევარგა, რომ მოგწეროთ უკავშირი ამ ონლაინ სემინარებზე, პირველიც და იყო, არ ვიცი როგორ გამოვიდა, ამიტომ კიდე მოესწრებით თუ არა, რომ კიდე გქონდეს სემინარები, ან რაც შენიშნები გქონდეთ, მნიშვნელოვანია რომ გავაუმჯობესოთ ეს ონლაინ სემინარებიც. კარგით, კიდევ ერთხელ მადლობა და ამაზე ასე ვთქვათ, დაგემშვიდობებით. კარგად გავით.